პირველი არხი და სტუდია ჩვენებურები წარმოგიდგენთ. აღმოსავლეთში მისმა დიდებამ ყველა მანამდე ცნობილი დედოფლის სახელი დაჭრდილა. გურჯი ხათუნ ანჯელერი სულთანის ხანმი იდი. სელჯუკეთის იმპერიაში მისი გამოჩენა საერთო სახალხო ზეიმად იქცა. ფათაშოვის დიდი პატრი მიიღო სელჯუკეთის სასულთნოში. ეს არის ერთადერთი ბაგრატიონი დედოფალი, რომელიც დროს შეერკინა და სიცოცხლე უკვდავებად აქცია. გურჯი ხათუნს გამოყვა ის ნიჭი, რა თქმა უნდა, მის წინაპარს, ამ შემთხვევაში თამარ მეფეს. მას მზეს ადარებდნენ, მის სახელს ვარსკვლავებს არქმევდნენ, შენატრობდნენ როგორც ხელმწიფეს და თაყვანს სცემდნენ როგორც წმინდანს. ქეიხუსრევი მეუღლეს აღმერთებდა, ამიტომაც იგი მზის სახით ცაში აიყვანა და უსიცოცხლო ვერცხლის ლითონს სიყვარულით გაშენთილი ისტორია შთაბერა. უძლიერესი მხედართ მთავრები მშვენიერ ქალბატონს ქეთს უხრიდნენ. ამა ქვეყნის ძლიერნიკი მისი სილამაზის წინაშე უსუსურნი აღმოჩნდნენ. სულთანმა თავის სამუდამოდ დაკარგა. ეს ქალი სიგიჟემდე შეუყვარდა და წესების მიხედვით თამაშის უნარი წაერთვა. ეს კავკასიელი მზეთუნახავი ჩატოქარივით დაეპატრონა მბრძანებლის ცხოვრებას და იგი ძალიან მალე მარიონეტად აქცია. მე მოხდა ისე, რომ ეს დიმა ეს თავისი ერთ-ერთი ცოლი, რომელმაც მოწამლა გურჯი ხათუნი მაშინ მოკლებდეს. მისი ცხოვრება დრამატული ეპიზოდებით იყო ახსავსე. თუმცა დედოფალმა ყველა წინააღმდეგობა გადალახა და ყველა ფათერაკს გადაურჩა. როცა გურჯი ხათუნი საკუთარი პალატიდან გამოვიდა და მოახლეები გამოიყვანა, სასახლის სახურავი მთლიანად ჩამოიქცა. მას კაბადოკიის კლდეებში წმინდა გიორგის თანამოსაყდრედ ხატავდნენ. ის კი მოსალოცად საკუთარ გულთან მიდიოდა. რა საკვირველია, უნდა ვაღიაროთ, როგორც გელენდის მურიდი. თამარ მეფის შვილიშვილი, უცხოეთის ყველაზე სახელოვანი ქართველი დედოფალი. ქალი, ვისმა წარსულმაც დროს ძლია და მიჯნური, ვინც სიყვარულში დამარცხდა. 13 წლის ასულის მშფოთვარე ცხოვრებამ 7 საუკუნის შემდეგ აგვაფორიაკა და ჩვენც მის გზას კვალდაკვალ მივხევით. დედოფლის ძიებაში 4000-ზე მეტი კილომეტრი გავიარეთ. ვიხილეთ მისადმი მიძღვნილი ვერცხლის მონეტა, სადაც გურჯი ხათუნის ნატიფი სახე მზის დისკოში ჩახატეს. ნახეთ მწვანე აკლდამა, რომელმაც ცხადად გვაგრძნობინა თამარ ბაგრატიონის როლი ისლამური არქიტექტურის განვითარებაში. ძველ ნანგრევებსა და მდიდრულად მორთულ თაღებქვეშ უცგირეთ დერვიშების ულამაზეს ცეკვას და მეგობრობის დაუვიწყარი თავგადასავალი მოვისმინეთ. ჩემი მოგზაურობა გრძელდება, რადგან ეს არის გამოუგნებელი ისტორია ჩვენებური ქალბატონის შესახებ. მე ვესტუმრები თურქეთის ათამდე ქალაქს, სადაც მუზეუმებსა და საცავებში ჩემთვის საინტერესო რელიქვიებს შევისწავლე. მე ვეძებ იმ ადამიანებსა და ადგილებს, რომელთა შესახებ წიგნები და ისტორიული წყაროები დუმან. მე ვეძებ ქალს, ვინც ეპოქას გაუსწრო და დღემდე სიცოცხლე შეინარჩუნა. ცენტრალურ ანატოლიაში და მის ალბათ ყველაზე გამორჩეულ ქალაქში, კონიაში ვართ. აქ დაგეგმილზე დიდხან შევჩერდით, რადგან გურჯი ხათუნის კვალი ამ ქალაქს ყველაზე მეტად ეტყობა. ამის მიზეზი არამარტო ქართველი დედოფლის პიროვნება. მე-13 საუკუნეში სელჩუკთა დედაქალაქი მთელი აზიის სულიერი განათლების ცენტრად იქცა. აქაურ პატარა ქუჩებში,
ჭრელმეჩეთებსა და უძველესი აკლდამების თაღებქვეშ უდიდესი ფილოსოფოსები, პოეტები და მეცნიერები დააბიჭებდნენ. სელჩუკები არამუსლიმი ხალხის მისამართით საოცრად ტოლერანტები იყვნენ. ამიტომ კონიაში ებრაელები, სომხები, სპარსელები და ქართველები თავისუფლად მოღვაწეობდნენ. ხან ვაჭრობას ეწეოდნენ, ხან მშენებლობას, ხან კი მთარგმნელობით საქმიანობას. სელჩუკთა შემწყნარებელი ხასიათი ქალაქის არქიტექტურულ იერსახეს დღემდე შემორჩა. დააკვირდით ამ მეჩეთს. მისი მინარეთები და ფანჯრების გაფორმება ევროპულ სტილშია გადაწყვეტილი. ეს უძველესი საძვალე კი ბიზანტიური და სელჩუკური ხელოვნების თავისებურ ნაზავს წარმოადგენს. ამ ქალაქში ხშირად იხილავ ისეთ მეჩეთებს, რომლებსაც მაღალი ქრისტიანული ტაძრის მსგავსი გუმბათები ამშვენებს. თუმცა მათ შორის ყველაზე გამორჩეული მწვანე თურბეა. გურჯი ხათუნის თაოსნობით აგებული ის აკლდამა, რომელიც სელჩუკური არქიტექტურის მარგალიტად იქცა. ქალაქის ისტორიის შესწავლა, მისი ძეგლების ნახვამ კარგად მიგვახვედრა, რომ თამარ ბაგრატიონისათვის კონია უცხო გარემო არ უნდა ყოფილიყო. გარდა ამისა, ცხადია ერთი რამეც: საქართველოს და უშუალოდ გურჯი ხათუნის დედას დედოფალ რუსუდანს ამ ქვეყანასთან ურთიერთობის საკმაოდ დიდი ტრადიცია ჰქონდა. გურჯი ხათუნს გამოყვა ის ნიჭი, რაც ჰქონდა მის წინაპარს, ამ შემთხვევაში თამარ მეფეს, სრულ თქვათ ბებიამისს. ის ჩამოვიდა, რა თქმა უნდა, კონიაში ამ დიდრულ ქვეყანაში, მაგრამ ის არ წამოსულა ღარიბული ქვეყნიდან. ის წამოვიდა ქვეყნიდან, სადაც იყო რენესანსი უკვე, რენესანსი სადაც დამთავრებული იყო. ის იყო ღრმად განსწავლული, ის შეეგუა თავის ბედს და იცოდა, რომ ამ პოლიტიკით ის ემსახურებოდა უკვე იმ ქვეყანას, მაგრამ ამავე დროს იგი გარკვეულწილად ემსახურებოდა თავის ქვეყანას. ნუ მის მათ პერიოდში თითქმის, ნუ თუ არ ჩავთვლით ახლა მონღოლების და სელჩუკების დაპირისპირება თითქმის ქართველებსა და მათ შორის თითქმის სელჩუკებს შორის არ ყოფილა. მე-13 საუკუნეში სელჩუკთა სულთანმა საქართველოში ორი დიდი მეცნიერი, ქირმანი და ელ-ჰადუდი გააგზავნა. მათი ელჩობის შედეგად საქართველოსა და სელჯუკეთის სამეფო დინასტიებს შორის დანათესავება მოხდა. კერძო დარზრუმის მფლობელის ვაჟმა, მოღის ედინმა, რუსუდან ბაგრატიონი მოიყვანა ცოლად. მათ შეეძინათ ქალიშვილი თამარი, იგივე გურჯი ხათუნი, რომელიც საქართველოს ელჯუკეთის ურთიერთობის მარგალიტად იქცა. ამ ქალბატონმა სულთნის კარზე უაღრესად დიდი ავტორიტეტი მოიპოვა. თავისი კეთილი ხასიათით თვალსაჩინო ადგილი დაიმკვიდრა ქვეყნის ისტორიაში. იმდენად გულმოწყალე და ქველმოქმედი იყო, რომ ღატაკთა მფარველს უწოდებდნენ. გურჯი ხათუნმა კონია თავის ქველმოქმედებით მართლაც რომ გააოცა. თანამედროვეთა გადმოცემით დედოფალი უამრავი შეჭირვებულისა და ღატაკისათვის შემწეობას საკუთარი სალაროდან გასცემდა. სელჯუკეთის სასულთნოს დედაქალაქში მის გულმოწყალებასთან დაკავშირებული ერთი ადგილი დღემდე შემორჩა. ჩვენც მის სანახავად მივეშურებით. ეს კონიის პურის ბაზარია. მე-13 საუკუნეში ქალაქის ქვრივებულ ნიხსნას აქ პოულობდნენ, რადგან გადმოცემის მიხედვით ქართველმა დედოფალმა ღატაკთათვის პური გააიაფა. ამან კი ბევრ შეჭირვებულს გატანჯული ყოფა ძალიან შეუმსუბუქა. ისევე როგორც 700 წლის წინ ახლაც აქ ხორბლით ვაჭრობენ. თუმცა ბაზარი უფრო გაფართოვდა. მისი დახლები სხვადასხვა საქონლის გამყიდულებმა დაიკავეს. გაქრა ფუნდუკებიც და ქულბაქებიც. ძველი შენობებიდან ერთადერთი თაღი გადარჩა და ისიც სავარაუდოდ მე-19 საუკუნეში უნდა იყოს აშენებული. ბევრი ვეძებით, მაგრამ აქ გურჯი ხათუნის სახელთან დაკავშირებულს ვერაფერს მივაკენით. ასე რომ ჩვენებური ქალბატონის გულმოწყალების შესახებ დიდი ქალაქის ცხოვრება მხოლოდ ლეგენდები და გადმოცემები შემოინახა. რაც არ უნდა ველაპარაკოთ ჩვენ იგივე სუფიურ ორდენზე, შემწყნარებლობაზე, სხვა გურჯი ხათუნის ესეთ თვისებებზე, კეთილშობილურ თვისებებზე, გურჯი ხათუნი აუცილებლად იყო პოლიტიკური მოღვაწე.
პოლიტიკური მოღვაწე და ეს ჩანს კიდევაც, რომ ის არის პოლიტიკური მოღვაწე და არა უბრალოდ ქალი სასახლის კარზე. თავად ის არის, რომ მთელი კულტურა და იმდროინდელი კულტურის წარმართველად გვევლინება ეს ჩვენი გურჯი ხათუნი. ეს ეტყობა როგორც ჩანს ძალიან ლამაზი და მოხიბლი, მაგრამ დიდად გონიერი ქალბატონი იყო და კულტურულ მეცენატობას ეწეოდა და ვთქვათ, იქ იქნებოდა გაჭირებულთა შეჭირვება, ეს ეხმარებოდა და აი ვიღაცა გასათხოვარი იყო და მან შეუგროვა მზით უამრავი, რა ვიცი, ათასი ფაქტი არსებობს და გაღმერთებული ყავთ. და როდესაც ვთქვათ, მევლანა ორი წერილი აქვს დაწერილი, მევლანას გურჯი ხათუნისადმი, ისეთი მოწიწებით ესაუბრება და ისე აღმერთებს მას, რომ ვერ გაიგებ, ეს არის მურიდი თუ მევლანა არის მურიდი ამ გურჯი ხათუნის. აღმოსავლეთის უდიდეს პოეტთან მეგობრობის მოსაგონრად ქართველმა დედოფალმა კონიას მწვანე აკლდამის გარდა კიდევ ერთი ძვირფასი რელიქვია შემოუნახა. ეს მევლანა ჯალალედდინ რუმის პორტრეტია. დიდი მოაზრონის ჩვენამდე შემორჩენილი ერთადერთი სახეობა, რომელიც გურჯი ხათუნმა აინუდევლი რუმის დაახატინა. ოსტატი უხვად და უსაჩუქრებიათ, სანაცვლოდ უაღრესად სრულყოფილი პორტრეტის შექმნა დაუვალებიათ. თუმცა მხატვარმა ქახალძე მევლანას სახის გადმოტანა ვერა და ვერ მოახერხა. ყოველ შეხედვაზე რწმუნდებოდა, რომ ის ვისაც ხატავდა სულ სხვა გვარი იყო. ბოლოს ატირებულს კალამი დაუმტრევია და გარეთ გავარდნილა. აი თავისი მსოფლმხედველობით, როგორც ჩანს, თამარ დედოფალმა საერთო ენა აღმოაჩინა სწორედ მევლანასთან და მისი მურიბი გახდა ისეთი თავდადებული, რომ ბოლოს და ბოლოს დღეს რო არსებობს პორტრეტი მევლანას, ის არის მისი შეკვეთით დახატული და არსებობს 14 ვარიანტი, შეიძლება ლეგენდა იყოს, რომელიც თან დაკონდა გურჯი ხათუნს, ანუ მცირე თამარს, და როდესაც მოენატრებოდა, ვთქვათ, უმზერდა მას. კონია მალე უნდა დავტოვოთ. გეზი კაბადოკიისაკენ გვიჭირავს, თუმცა ქალაქს მაინც ვერ ველევით. მის ვიწრო აღმოსავლური კოლორიტით გაჯერებულ შუკებში დავეხეტებით და ერთ პატარა ქუჩას ვეძებთ. ადგილს, რომელიც ჩვენთვის სიამაყის საფუძველია, კონიელთათვის კი მადლიერების გამოხატვის საშუალება. ვერ გეტყვით მსოფლიოში რამდენია ქართველი დედოფლებისადმი მიძღვნილი პროსპექტი თუ გამზირი. მაგრამ ამ ქალაქში, ამ ქუჩას, გურჯი ხათუნის სახელი რომ ყველაზე მეტად უხდება, ეს ცხადია. ჩვენმა მანქანამ გეზი ჩრდილოეთისაკენ აიღო. თანდათან პეიზაჟი იცვლება. კონიისათვის ჩვეული ტრამალები დაღარულ მთებში, ნაპრალიან გორაკებში და ამოწვდილ ქედებში გარდაიქმნა. მანქანის ფანჯრებიდან პირველ კლდეში გამოკვეთილ ქალაქებს ვხედავთ და ვხვდებით, რომ დედამიწის ჯადოსნურ კუთხეში მოხვდით. ეს არის კაბადოკია, სოფლიოს მერვე საოცრება. ერთადერთი მხარე, სადაც ბუნებისა და ადამიანის სულის შედევრს ერთობლივად ხედავ. ეს არის 1000 ვარცია, 10000 დავით გარეჯი. აქ არის ყველაფერი, რაც სილამაზეს სჭირდება. ადამიანის არანაირი სიტყვა და ალბათ ვერც ერთი ტელეკამერა ვერ გადმოსცემს იმ საოცრებას, რომელიც ამ მხარეს ახასიათებს. კაბადოკიას ჩვენთვის, ქართველებისათვის, სულ სხვა დათვირთვა აქვს. იგი ჩვენი ათასწლოვანი ისტორიის თავისებური მემატიანეა. უხილავი კავშირია ჩვენს წარსულთან. აქედან იყო წმინდა გიორგი. ამ ხარიდან მოვიდა წმინდა ნინო. ჩვენი ცივილიზაციის ფესვებიც ამ კლდეებში საზრდოობდა. სოფლიოს მერვე საოცრებაში გურჯი ხათუნის კვალის ციება მიგვიყვანა. ექსპედიციის წევრებისათვის სპეციალური ლიტერატურიდან ცნობილი იყო, რომ კაბადოკიაში, იხლარას ხეობაში დღემდე არსებობს კლდეში გამოკვეთილი პატარა ტაძარი. იგი ქართველ პრინცესას, სახელად თამარს აუგია.
ჩვენს ხელთ არსებული მონაცემების მიხედვით არისო გამორიცხული, რომ ეს ქართველი პრინცესა გურჯი ხათუნი გახლდათ. მით უფრო რომ ტაძრის აშენების პერიოდი მე-13 საუკუნეს ეკუთვნის. სწორედ იმ დროს, როცა გურჯი ხათუნად ქცეული თამარ ბაგრატიონი მოღვაწეობდა. იხლარას ხეობა, რომლის ძველი სახელი ბერისტრემა, სოფელ ბელისირმასთან მდებარეობს. იგი მშვენიერი სანახავია. პატარა და ანკარა მდინარე მელენდის ორივე მხრიდან მაღალი კლდეები შემოსტკომია. აქ ვიწრო ბილიკი წყლის პირს მიუყვება. გზა საცალფეხოა და ხშირ-ხშირად უზარმაზარ ლოდებს შორის მიიკლაკნება. ჩვენ ბილიკიდან გადავუხვიეთ და იმ აღმართს შეუხევით, რომლის ბოლოშიც კლდეში გამოკვეთილი ეკლესია უნდა იყოს. ფერდობი არც თუ ისე მაღალია, მაგრამ იმდენად დამრეცილი, რომ ტელეაპარატურით დატვირთულებს ასულა გვიჭირს. ომე, მოიცათ, რომ გაშპით, კამერა არ მოიყვანოთ? ომე, ერთი წამით. კამერა მომე. შელი მიკიდი. ერთი წამით, ოპა! ეგა. 50 მეტრის სიმაღლეზე, ხელოვნურად მოვაკებული მინდვრის თავზე კლდეში გამოკვეთილი კირკლდამალთის ეკლესია გამოჩნდა. მას არასწორი მართკუთხედის ფორმა აქვს. აფსიდა მთლიანად ჩამონგრეულია. შესასვლელის თავზე მაღალ ნიშაში წმინდა გიორგია გამოსახული, რაც იმას მიუთითებს, რომ ტაძარი მის სახელზე აგებული. ეკლესია შიგნით მთლიანად მოხატულია. ამ მხრივ განსაკუთრებულ ყურადღებას ჭერი იქცევს. წმინდანების, ანგელოზებისა და ქერუბიმების სახებამ ფერთა სიხასხასე დღემდე არ დაკარგა. სხვა კედლებზე ფრესკები ძალიან დაზიანებულია, თუმცა მაინც განირჩევა შობის, ფერის ცვალების, ჯვარცმის და ამაღლების სცენები. ჩვენთვის საინტერესო გამოსახულება ჩრდილო-დასავლეთ კედელზეა წარმოდგენილი. ფრესკები დროს და ადამიანის ხელს საშინლად გაუფუჭებია. სახეები თითქმის აღარ ჩანს. ნახატებზე ასობით წარწერაა სხვადასხვა ენაზე ამოკაწრული. ყოველივე ეს კი მთლიანი კომპოზიციის აღქმას თითქმის შეუძლებელს ხდის. სამშობლოში დაბრუნებულებმა მრავალთვიანი მუშაობის შემდეგ კომპიუტერული გრაფიკის წყალობით ფრესკების აღდგენა შევძელით. მამაკაცისა და ქალბატონის სახის შემორჩენილი ფრაგმენტების საშუალებით კი გამოსახულ პირთა გარეგნობა სავარაუდოდ წარმოსახეთ. ამდენად ფრესკა თუ დღეს ასე გამოიყურება, დამუშავებისა და აღდგენის შედეგად იგი სრულიად სხვა სახეს მიიღებს. აქ უკვე კარგად ჩანს, რომ შუაში წმინდა გიორგი დგას. მის მარჯვნივ ჩალმასა და აღმოსავლურ ხალათში გამოწყობილი წვერულვაშიანი მამაკაცია წარმოდგენილი. იგი, როგორც კედელზე არსებული ბერძნული წარწერებიდან ირკვევა, ამირა ბასილ გიაგოპესია. წმინდანის მარცხნივ თეთრი თავსაბურავით შემოსილი ქალბატონი დგას. მომწვანო ხალათია ცვია და ხელში ეკლესიის მაკეტი უჭირავს. რაც იმის აღმნიშვნელია, რომ ქალბატონი ტაძარს წმინდა გიორგის უძღვნის. თუმცა ყველაზე საინტერესო ეკლესიაში არსებული ბერძნული წარწერებიდან ირკვევა. ისინი ამ ქალბატონის ვინაობასა და ღვაწლს შემდეგნაირად მოგვითხრობენ. მე, მორჩილმა პრინცესამ თამარმა, შევწირე ფერდობის ვენახის მიწა ამ ტაძარს, რომელიც მე ავაშენე. ეს ყველაზე საპატიო ეკლესია მდიდრულად იქნა გაწყობილი დახმარებით, დიდი სურვილით და მზრუნველობით ქალბატონი თამარის. წარწერებიდან ისიც ირკვევა, რომ ეკლესია სულთან მესუდისა და იმპერატორ ანდრონიკეს მმართველობის დროს აუგიათ. მათი საშუალებით ფრესკების მოხატვის და აქედან გამომდინარე პრინცესა თამარის მოღვაწეობის ხანაც დგინდება. 1282 1328 წლები. ეს ხომ სწორედ ის პერიოდია, როცა კონიის სასულთნოში გურჯი ხათუნად მონათლული თამარ ბაგრატიონი დედოფლობდა. ნუ თუ ეს სანდომიანი სახის მოკრძალებული ქალბატონი, რომელიც ოდნავ წელში მოხრილი სადა ბიზანტიურ ტანსაცმელში გამოწყობილი დგას, გურჯი ხათუნია. ნუ თუ ამ ნახევრად დანგრეული ეკლესიის კედლებმა
ნახევრად წაშლილი ფრესკის სახით თამარ მეფის ლეგენდარული შვილიშვილის ერთადერთი სახება შემოგვინახა. ფრესკების შესწავლის შემდეგ რამდენიმე მოსაზრება გამოითქვა. მაგალითად, მეცნიერთა ნაწილი დღემდე დაობს ამირა ბასილის ეროვნებისა და სტატუსის შესახებ. აზრთა სხვადასხვაობაა თამარის გარშემოც. ქართველ ისტორიკოს ზურაბ ბატიაშვილს უფრო სარწმუნოდ მიაჩნია, რომ აქ არა გურჯი ხათუნი, არამედ საქართველოს მეფის დავით ულუსასულია გამოსახული. დღეს ხელაღებით რომელიმე ვერსიის მტკიცება საკმაოდ ძნელია. მაგრამ როცა ტაძარში დგეხარ და ამ ფრესკას უყურებ, ვფიქრობ, რომ ყველაფერი ერთმანეთს გურჯი ხათუნის სასარგებლოდ ემთხვევა. ეკლესიის აგების და დედოფლის მოღვაწეობის პერიოდი. ტაძრის მდებარეობაც კონიის სასულთნოს ყოფილ საზღვრებში ექცევა. სწორედ იქ, სადაც თამარ ბაგრატიონი მართავდა. და თავად გურჯი ხათუნის განვლილი გზა, რომელსაც მთელი ცხოვრება სამშობლო არ დავიწყებია. დედამიწის ზურგზე ყველაზე ლამაზად ალბათ კაბადოკიაში თენდება. მზის სხივებს აქ სინათლესთან ერთად სხვადასხვა ფერებიც მოაქვთ. ოქროც სურველი, მწვანე, ქურანი და ვერცხლის ფერი. ერთმანეთს ისე ენაცვლება, როგორც ცისარტყელაში. დაღარულ კლდეებს შორის ჩრდილები ჯერ დევგმირებივით დიდდებიან, შემდეგ კი ქრებიან და გზას ოქროსფერ სინათლეს უთმობენ. კაბადოკიაში მართალია გურჯი ხათუნის კვალის ძიება მიგვიყვანა, მაგრამ ამ ჯადოსნური მხარის დატოვება შეუძლებელია ისე, რომ მისი სილამაზე სრულად არ აღიქვა. ქართველისათვის კი ალბათ ორმაგად ძნელია, რადგან როგორც დასაწყისშივე გითხარით, ჩვენი ცივილიზაციის ფესვები ამ კლდეებში საზრდოობდა. იდუმალებით მოცული ამ ხარის სახელიც მითოლოგიასთანაა დაკავშირებული. კაბადოკია ძველ სპარსულ ენაზე ლამაზი ცხენების ქვეყანას ნიშნავს. ეს საოცრება 3 მილიონი წლის წინ წარმოიქმნა. სწორედ მაშინ, როცა ვულკანებმა ერჯიესმა, ჰასანდაღმა და მელენდიზმა გავარვარებული ლავა გადმოანთხია. შემდეგ კი 1000 წლეულების მანძილზე წვიმამ და ეროზიამ ადამიანთან ერთად თავდაუზოგავად იმუშავა და საოცრებათა მხარე შექმნა. უკვე მე-19 საუკუნეში მეცნიერები მიიჩნევდნენ, რომ კაბადოკიაში 1000 წლეულების წინ ქართველთა მონათესავე ხალხები ცხოვრობდნენ. ამ საკითხს შეეხო ილია ჭავჭავაძეც. მან ერთ-ერთ თავის პუბლიკაციაში აღნიშნა: კაბადოკიაში ოდესღაც მართლა ქართველები მკვიდრებულან და ეს ქვეყანა ჰკუთვნებიათ. ამას ის გარემოებაც ამტკიცებს, რომ დღესაც იმ ადგილებს, მდინარეებსა და მთებს, სადაც კაბადოკია იყო, ქართული სახელები შერჩენიათო. ილიას კონცეფციის ხელაღებით მტკიცება ძალიან ძნელია. მით უფრო როცა ეს თემა ცალკეული მეცნიერული კვლევის საგანი არ ყოფილა. მაგრამ ერთი ფაქტი აშკარაა. ჯადოსნურ კაბადოკიაში ქართული ტოპონიმების სიუხვე ნამდვილად იგრძნობა. საილუსტრაციოდ რამდენიმე მაგალითს წარმოგიდგენთ. ქალაქ ნიღდეს სახელი ძველ წყაროებში თიანეთადაა დაფიქსირებული. ორგუბს ორგუბე ეწოდება. აქვეა გაშენებული დაბა მეჟური. კაბადოკიაში დღემდე არსებობს ჭიჭაკის, ჭილობის, ორთაყვისა და ჩხატალის მთები. ზაგარის მდინარის ერთ-ერთ შენაკადს კი ენგური ეწოდება. ცნობილმა გეოგრაფმა ვივიენ მარტენმა მხარის აღწერისას ისეთი ტოპონიმები დააფიქსირა, როგორებიცაა ქუთაია, ჭალა, ტაზისკარი, ბანა. ნამდვილად გადაჭარბებული არ იქნება, თუ ვიტყვით, რომ ამ მხარეში ძალიან ბევრი რამ ქართულ